საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია აღნიშნავს წმინდა მამის შრომღვიმელის ხსენებას. ეს არის მისი გარდაცვალების დღე. ეს არის დღე, როდესაც წმინდა მამა მარადიულობაში გადავიდა და იესო ქრისტეს წინაშე დაიბადა. საერთოდ ჩვენ თუ გადავშვით საეკლესიო კალენდარს და წმინდათა მოსახსენებლებს ჩავხედავთ, ძირითადი დღეები, წმინდანების ხსენების, ეს არის მათი გარდაცვალების დღეები, არა დაბადების დღეები, არამედ გარდაცვალების. რადგანაც გარდაცვალებით იწყება მარადიული დაბადება ღვთისმშობელში და ეს არის უდიდესი ზეიმი დღესასწაული. ანუ თუ ადამიანი სამოთხეში მოხვდა, მან თავის მიზანს მიაღწია, ღმერთთან დაბრუნდა, დაკარგული კავშირი აღადგინა და მარადიული სასუფეველი დაიმკვიდრა. ამიტომ გარდაცვალების დღეები ყოველთვის დიდი სიხარულის ეს ზეიმის დღეებია მართლმადიდებელი ქრისტიანებისათვის, განსხვავებით სხვა რელიგიის ადამიანებისათვის, სადაც გარდაცვალებად გლოვა და თავის თავის ჩამოყოფა და ასე შემდეგ. შრომღვიმელი ასურელ მამათაგანი არის, რომელიც მეექვსე საუკუნეში საქართველოში შემოვიდნენ ასურელი მამები. ერთი მათგანი იყო შრომღვიმელი. საქართველოს ეკლესიას მძიმედ ქედგა მეხუთე მეექვსე საუკუნეებში. ქვეყანაში მომძლავრდნენ მონოფიზიტები ირანის გავლენით. დიდი ზეწოლა იყო მართლმადიდებლებზე. ადამიანებს ცხოვრდნენ რჯულის უარყოფას, ქრისტეს დატოვებას, უკიდურეში დატოვებას და ზოროასტრიზმზე გადასვლას, ანუ ცეცხლთაღონისებულებას, ყოველ შემთხვევაში აძლევდნენ უფლებას დარჩენილ ქრისტიანებად, თუ ისეთებად, როგორები თვითონ სპარსელები იყვნენ, ანუ მონოფიზიტები. და ამ რთულ პერიოდში ყველა წმინდა ღვთისმშობელი დიდ განსაცდელის ჟამს გამოეცხადა იოანეს ზედაზნელს და იგი თავისი 12 მოწაფით გამოემგზავრა ივერიაში ქრისტიანობის მართლმადიდებლობის განსამტკიცებლად და ფაქტიურად ქრისტიანობის მართლმადიდებლობის ხელახლა საქადაგებლად. შრომღვიმელი წარმოშობით იყო დიდგვაროვანი ოჯახიდან და მან დასრულდა ასაკში, როდესაც მისი მშობლები მონასტერში წავიდნენ, თვითონაც მიატოვა სოფელი, ანუ მოიძულა სოფელი ესე, როგორც იტყვიან, და წმინდა იოანეს დაემოწაფა, რომელიც ასურეთში ცხოვრობდა, ერთ-ერთ მონასტრის იღუმენი. 20 წელი მის სრულ მორჩილებაში გაატარა. მე მინდა გითხრათ, რომ მონასტერში წასვლა, ეხლაც როდესაც ადამიანი მონასტერში მიდის, იქ პირდაპირ ეკითხება, რატო მომდიხარ მონასტერში? ქალმა ხვარ გიღალატა და მაგითო ხვარ მოდიხარ? რაღაცა განსაცდელი ხვარ შეგეფთხა ერში და ფიქრობ, რომ მონასტერში კარგად იქნება, მაგითო მოდიხარ? პირდაპირ გეკითხება, თუ ეს პირობები პასუხები ესეთი არის, რაზეც მე ვიცი დადებითი, ასეთ შემთხვევაში კაც არ აღკვეცავენ და იგი ბერიბერგა ბონოზორი ვერ გახდება. არმედ ადამიანი მონასტერში უნდა წავიდეს მხოლოდ ერთი შემთხვევით, როდესაც მოიძულებს ამ სოფელს, შეიყვარებს ქრისტეს თავის თავზე მეტად, ყველაზე მეტად და გადაწყვიტავს, მას ემსახურებს და მისგან მარცოლი მოყავს, არც კერძო საკუთრება, არაფერი არ აქვს, თავისი პირადი ესე მონასტერში. მონასტერში თუ სამი გააჩნია ეს საზოგადოა და მთელი ყველა საერთო საკუთრება, აქსოდ ბასილი დიდი სიტყვები, როდესაც ის პასუხობს მეფის მიერ გამოგზავნილს, იულიანე განდგომილის მიერ გამოგზავნილ ადამიანს და ეუბნება, რომ აქ რასაც უყურებ, ეს იმდენად ჩემი არ არის ეკლესია, ჩემ მარტო ეს დახევლიანა ფორა, რაც მოცვია. და ამ პირობას დადებს და ქრისტეს ერთგული იქნება. მეორე მთავარი მომენტი მონასტერში წასვლის და მეორობის მონაზნობის დაწყების, ჩვენთა სიტყვა ბერი არასწორად იმართება, იხმარება. ბერობა ეს არის სტარიც, ერთნაირი გერონდას ეძახიან. ეს არის მონოზნობის მაღალი საფეხური. და სინამდვილეში ბერა თავიკვეცა კი არ ნათქვამ, თქვა შემონაზნდა და მონოზონი, მონო ზონოს ნიშნავს მარტო ყოფს, მარტო ყოფობა გადაწყვიტა და მონოზნობის საფეხური არის ბერობა, არის მონოზნობის მაღალი სულიერი საფეხური. როდესაც შენ უკვე ხდები ხუცესი,
სტარეც ბერი ოგაგიეთ განუკო ბერი papa და ხდებ ხარცხების დამრიგებელი სულიერად ქეცმანა ანუ როდესაც ადამიანი შემოვნაზდება აუცილებელი პირობაა სწორედ ბერის ანუ გამოსტილი სულიერ მოძღვრის ნახვა ვისაც ადამიანი ჩააბარებს თავის თელ ცხოვრებას ჯერ ქრისტიანობა ერში რართულია მაგრამ მონოზნობა ეს არის საერთოდ პირდაპირ რომის დაწყება ეშმა ხელჩართული ბრძოლის ამიტომ ამ ომში შენ თუ გამოსტილი მოძღვარი არ ხართ და დამრიგებელი ადამიანი ვისაც საკუთარ თავზე აქვს ეს ყველაფერი გადატანილი მონასტერში წასვლა თუ ადამიანი გამოსტილი სულიერი ცხოვრების მატარებელი არ არის და გავლილი სულიერი ცხოვრება არა გამოსტილი მონოზნური ცხოვრება მასთან დამოწაფება არ არის იმიტომ დაიგუპები შენ ის როდესაც ადამიანი ბრძოლაში მიდის ოფიცერმა თუ არის ბრძოლის წესები როდის გათხარო სანგარი როდის გადავიდე შეტევაზე როდის ჩაწვეს როდის უკან დაიხიოს ეს წესები თუ არის ბრძოლის აუცილებლად დაიგუპება ბრძოლაში და მან იოანესთან გაატარა 20 წელი მორჩილებაში და სწავლობდა მონოზნობას საერთოდ როდესაც ადამიანი გადაწყვიტავს მონოზნობას და საერთოდ ქრისტიანობას და კერძოდ მონოზნობას მას ბოროტი სული ძირითადად სამი სახით ეომება პირველი ეს არის რომ ადამიანმა არ დაიწყოს ქრისტიანობა ყველაფერს აკეთებს ბოროტი რომ ადამიანმა არ მივიდეს ეკლესიაში არ დაიწყოს ქრისტიანობა ათასი აზრები მოსდის ეზარება რაღაცა პოლდება ვიღაცა შეხდება სუცუდ რაღაცები მოსდის თავში თუ ადამიანმა გადალახა ეს ზღოდე ზღუდე ზღარი მაინც მივიდა ეკლესიაში მაშინ ბოროტი იწყებს უკვე ისეთ ბრძოლას რომ მას ქრისტიანობა გულხურვალებით არ დაიწყოს ბოლომდე ქრისტიანი არ იყოს და რაღაც სანახეურო ნელთბილი იყოს ისეთი უხარისხოდ ემსახუროს ღმერთს ნელთბილად თუ ადამიანმა ეს მომენტიც გადალახა და თქვათ სწორად დაიწყო ქრისტიანობა მოშორნეობით და ერთგულებით თავდადებით ეს როგორც ეხება როგორც ერის ქრისტიანობას ასე მონაზნებს ესაუბარასაც ახლა ვიზახი მაშინ ეშმაკი ყველაზე დიდი ბრძოლით მოდის ადამიანს და მას ამპარტავნება შეაფთებს რომ ადამიანმა ეპიკურს აიმე რა გარევარ საწყალ და ძლიერი ვარ საწყალი ჩემი მეგობრები საწყალი ეკლესიაშიც კი არ დადგენ მე კიდე ნახე როგორ თავდივარ ეკლესიაში როგორი კარგი ვარ და ეს საწუთები რა დღეში არ მე კიდე ნახე მერტის პროექტის ამდე რამეს არ ვაკეთებ და ადამიანი იწყებს თავის ტკბობას ანუ ადამიანი იხიბლება საკუთარი თავით ტყუდება და თავის თავი მართლა რაღაცა გონი რუსულად ამ მდგომარეობას ქვია პრელისტ პრელშონ ანუ მოტყუებული ლესტ არ რუსულის თქვა ტყუილს და პრელისტ ნიშნავს ზეაღმატებულ ტყუილში ტყუილის მდგომარეობაში აყენებს ეშმაკი ადამიანს ანუ ხიბლშიო კაცი ხო გაგიგე აი სლაურად არის პრელშონ მოტყუებული ან ვეშმაკი ატყობს ამ კაცს და გონი რომ მართლა რაღაცა წარმოადგენს ადამიანს და არაფერი არა აი ამიტომ ჭირდება ადამიანს მონასტერში დიდი სულიერი მოწვა და ერთში ჭირდება გამოსტილი კაცი ვინც სწორად წარმოადგენს მის სულიერ ცხოვრებას მაგრამ მონასტერში განსაკუთრებულად იგრძნობა ეს ბრძოლის სიმძაფრე აქ ერთში რო ხარ დაიწყებ ქრისტიანობას რაღაცა მაგრამ იქ თქვა რაღაც ვიღაცას დაელაპარაკები იქ ტელევიზორს უყურებ რაღაცას და ეს ბრძოლის დაძაბულობა იკრებს და მონასტერში ეს არის ვერსად ვერცა ხუთი კაცია შენ გარშემო ყოველდღე ხუთ კაცს უყურებ ერთი და იგივე ხუთი ადამიანი თავისი სიარულით თავისი მოქმედებებით ჩამით ბოლოში იქამდე მიდიან რომ სულ კაცს კი გაღიზიანებს ეს ყველაფერი გაღიზიანებს მიხვდით რას უშობა ეშმაკი ადამიანს ყველაზე ძნელი რო რა როდესაც კოსმოსში მიდიან ორი კაცის ერთად ყოფნა რამოდენიმე თვე რომ მიდიან გიჟდები მან კი არა ცოლი რო გიყვარს ქალი რო გიყვარს და დღე და ღამე მის ფანჯრებს თახან და შენატრი და შეფიფინე ცოლად რომ მეყო სახლში გაჩერებ აღარკი დილის სამსახურში მიდიხარ კაცები ვერ მოდიხარ სახლში ძმაკაცები მეგობრები დროსთან თუ დიდი ხანი ერთად ყოფნა არის ყველაზე დიდი პრობლემა აი ამაშიც განმოსტილი მოძღვარი ჭირდება რომ მოგიხმაროს იმასაც უთხრას როგორ მოიწე შენს გითხეს როგორ მოიწე ანუ ჭირდება განმოსტილი ადამიანი რომელიც შენ სულიერ ცხოვრებას წარმართავს თუ ესეთი ადამიანი არ არის დაიღუპებ
მომენტი არის, ნახეთ, ერთი პატარი კი არის, ესეთი ორი ძმა იყო ცხოვრობდა და ერში. ეს მეომი დილით სანამ ქრისტიანები იყვნენ, ეკლესიაში ყველაზე ადრე მიდიოდნენ. იდგებოდნენ, ლოცულობდნენ. ყველაზე ბიან გამოდიოდნენ ტაძრიდან, სულ წილიდგნენ, რაღაც ესე ჩუმად იყვნენ. ერთ-ერთმა ძმამ გადაწყვიტა მონასტერში წასვლა, წავიდა მონასტერში. ნუ, ვერ წავიდა მონასტერში, წოლშვილებთან. ცოტა ხნის შემდეგ ჩადის ეს ძმა და ხედავს ის ძმა ლოცულობზე წაცდეს, რომელიც მონასტერში წავიდა. ვერაფერს ვეღარ აკეთებს, ლივდადის, თავის კავრებსაც ლივსაც უსდა, ეკითხება რა დაგემართა შენ. რა დამემართაობდი ერთში როცა ვიყავი, ამას ვაკეთებდი ხალხის დასანახად ვაკეთებდი. ყველაზე ადრე იმიტომ მოვდიოდი ტაძარში, რომ სხვებს ეფიქროთ, ვახ ნახე ეს კაცი ბიჭოს სულ ადრე მოდისო და როგორი წესიერი და როგორი შემართებული კაცია. ყველაზე ბიან იმიტომ გამოდიოდი, ჩუმად იმიტომ ვიდექი წირვებზეო და ისეთი სახე მქონდა, ნეტარი სახით ლოცულობდი, რომ ეს ხალხი ფიქრობდა, ვახ ეს რა მაგარი მოსულები. აქ მარტო დარჩა. ცოტა ხანი ესე ვაკეთებდი, ნახე რომ ეს ხალხი საოდენობ აღარც უხუდნე ვარ თუ ატმე. ამ ადკას რამდენჯერ უნდა მოვაწონოს ადამიანმა თავი, ხო? და მეორე ადამიანი ჩამოიხდის თავის ნებაკ და ხდება პირდაპირ მისი საფერაცა. ლოცვა გეზარება, ყველაფერი გეზარება და იწყება ბრძოლა. საკუთარ თავთან არ უბოროთ. აი ამ დროს სჭირდება დიდი მოწმე, რომელიც ორა წარმართავს შენ სული ცხოვრებას. აი ამ დროს ეწყებათ მონაზვნებს მოწყინება, უნინე რუსულაქტია. სასო წარკვეთილება, ფიქრობს ყოველ დღე ესე, კაცო უნდა გავიყვიძო დილას, მერე ლოცვა, მერე იგივე, მერე ძილი და აი ამ დროს დიდი სულიერი გამოცდილი მოძღვარი თუ არ ყავს დაღუპული ხარ. ამიტომ იმოსებიან და ტოებენ მონასტერში და მორბიანში. ანი გაღაროდეთ და ქალაქში ჩამოდიან, დადიან, გაივლიან, გამოივლიან. მიხვდით რა. არის შემთხვევები, ეს კიდე არაფერი, ეს კიდე ყველაზე კაი ვარიანტი არის თუ ესე მოხდა. ამაზე უფრო გაცილებით ცუდია, როდესაც ადამიანი მონასტერში მიდის. აი ყველაფერს გადალახავს. ლოცულობს თავის თავს ებძვის რაღაცა და ანუ ის რაც გითხარით მეორე საფეხური, სხვები რომ ლოცულობენ, ვთქვათ 4 საათი, ეს ლოცულობს 5 საათი. მონასტერშიც გამორჩეული, მერე მიდის და თუ მას დიდი გამოცდილი მოძღვარი არ აყავს და ეს პერიოდი მონასტერში ყოფნის სწორად არ გაიარა ეტაპობრივად და საფეხურებად ყველაფერი და დროზე ადრე მოინდომა ადრე გასვლა, ცალკე გასვლა უნდა თქვენ. ეუბნები რაიმე ცალკე გავაბო, ცალკე დავეკუდები და ერთი პირა ცალკე ვიქნები და ჩემთვის ცალკე ვიქნები. ეს არის ყველაზე საშიში მომენტი მონაზვნისთვის. იესო ქრისტე იძახის, სადაც ორი ან სამი შეიკრიბება ჩემი სახელით მეციქავ. როდესაც ადამიანი ორი და სამი ერთად ცხოვრობენ, ერთმანეთს მიუთითებენ ეუბნებიას. რა გჭირს? ესე ნუაკეთებ, ესე გავა. ესე ნუაკეთებ, ესე ერთმანეთს უსწორებ. როცა მარტო ჩემი შენ თავთან ეშმაკ ისე თავი დაგახვდა, გაგასწორებს მიწას. თუ შენ სათანადო ბრძოლის ველი არა გავლილი რამოდ მრავალწლიანი გამოცდილ მოძღვართან, რომელიც პირდაპირ გეუბნები, ხე ეს აზრები რომ დაგეწყო, ეს აზრები ამიტომ დაგეწყო, ამ დროს ეს გააკეთეთ. ამ დროს ეს გააკეთეთ. ეხლა პერსონალურად ვცდილობ, ეხლა ცოტა მოუკელი, ეხლა ესე გააკეთეთ. ანუ მიხვდით სულ დაძაბულ რეჟიმში კი არ არის კაცი. ესა ჩაოლებრივი ბრძოლა, როგორც ბრძოლის დროს ხანა დაიჭო ხო ხანდან, გახუხდე ხან სანგარშიდან საჭე ხან უკანა დაიხიო და ეს უნდა გასავლოს გამოსდილმა კაცმა. ნახეთ, როდესაც გამოუცდელი мама გადიოდა ხოლმე მონასტერში წავიდა და გადიოდა. იმ წუთში ეშმაკი იწყა და მის მასთან ბრძოლას ამპარტავდა. და ეს არის ბოლო, ყველაზე საყვარი შეტევა ადამიანზე, როდესაც იგი ამპარტავნებაში ჩააბდა, ხილჩი ჩააბდა, თავის თავზე ბევრი აფიქრებინო. როდესაც კი მარტო მოიხელთებდა ბოროტესული ადამიანს, და გამოუცდელი თუ გამოსტილები სხვანაირად იქცეოდა, ნახოთ ახლა როგორც იქცეოდა. აი გამოუცდელ კაც მოიხელთებდა, ის დაიწყებდა ლოცვას, ამ დროს ეცხადება და აღწერილი ესეთი პატერიკები ეგნატე ბრიანჩენოსა ძალიან კარგად თავმოყრილი ყველაფერს, სხვა მამებსაც, ეფრემასურს და სხვებსაც. თეოფანე დაყუდებს. იქ თქვათ ლოცვის დროს ფიქრობს, აი ხატმა გაანათა. მისი ლოცვის დროს ოთახი განათდა. იქიდან ხატიდან ნელსურნელება წამოვიდა. იქ ფიქრობს, ლოცვის დროს ზოგჯერ ესეთი რაღაცას ჩვენ მქონოთ, რომ ესე ეგნოთ, რომ აი პირში ესეთი კაი გემოუდგებოდა და რაღაცა ღთაებრივი და ის რაღაც ცრემლებით ლოცულობდა, თვალებ დახუჭული ლოცულობს, ხელებს აღაფოს. დამოს ოთახში ნელსურნელება დგება და ეს ფიქრობს, რომ მე ნახე ჩემი ლოცვა რა ძლიერია, როგორ ეს მის გმერჩემი. ანუ ატყუებს ეშმაკი ამაც.
ეს კაცი ნახევრად გიჟის მდგომარეობაშია ფაქტიურად. ჭკუიდან შეშლილია. და ბოლოს ეცხადება ეშმაკი ანგელოზის სახით, ეუბნება შენ წმინდა მამა, ისე დიდ სიმაღლეს მიაღწიერო. მე ღმერთმა გამომაგზავნა შენთან. მოდი თაყვანინმე და ეს მეტალიანს უკეთებ და ეშმაკი შედიოდა ამ ადამიანში და კაცი ხდებოდა ეშმაკული არ გიჟი. და ხშირია შემთხვევა, როდესაც ბერები ხდებიან კლდიდან. ატყუებს ეშმაკა იმაში აიყვანდა მაღალ კლდეზე, ეტყვია ხჩიონა გავფრინდეთ ზეცაში. დაეწყია კლოცო და ბერი ამაღლდებით ზეცაში და ეს ხდებოდა თავსი კლდ. ესენი დაწვრილებითაა გახსნილი ეგნატე ბრიაჩანი. მაგრამ ნახეთ გამოსტილი ბერები როგორ ისეოდნენ. თქვათ გავიდა და ლოცულოს მარტო გამოეცხადა ბორუტი და ეუბნება. მე ჯერ ისეთი რაღაც მომენტებს ვე ხატმა გაანათა და რაღა ამას ყურადღებას არ აქცევენ საერთო. საერთოდ ყურადღებას არ აქცევენ. წესით ზეპირად ლოცვები არც უნდა თქვა. ბევრ მონასტერში მამაო ჩვენსაც კი ეუბნებიან წაიკითხე. პირდაპირ გეუბნება წაიკითხე, როცა კითხულობდა მისდევ ტექსტს, შენი აზრები სხვაგან არ დაფრინდა, თორე თუ შენ არასწორად მოცნობ ამ კითხულობ, არც გესმის რას კითხულობ. უსმენ შენ ინტონაციას და ძალიან მოგწონ შენ თვითონ შენი ხმა, ტემბრი, მიხვდი რა შრომი და ფიქრობ რაღაცა წარმოადგენ. და როდესაც პირდაპირ კითხულობ მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავ სახელი შენი, მოვედის უფლება შენი, ამას რო უსმენ, შენი გონება აღარ გარბის, აღარ დაფრინავს ზეცაში. მაგრამ ამას ყველაფერს უნდა სწავლა, ამას შეიძლება დიდი დრო, ბრძოლა. წარმოედინე ტელევიზიაში კომენტატორი, რომ მოდის ამდენი ხანი ავარჯიშებენ დომაზე, მიმიკებზე, ლაპარაკზე, მერე უშვებენ ხალხთან სასაუბრო. და ღმერთთან საუბარს ამ ხელა სწავლა ჭირდება წარმოედგინე. და ღმერთს ელაპარაკო, ლოცვა ლაპარაკი არ არის ღმერთთან. როდესაც გამოუშთელი მამა იწყებდა ლოცვას ხოლმე, მასთან მოვიდოდა ეშმა, ჯერ დაიწყებდა ხატები გაანათებ და არაფერს ყურადღებას არ აქცევდა. მერე როდესაც ესე ბოროტი აღარ უშენ და პავლე მოციქული ხოიძაკის რომ ეშმაკმა შეიძლება ნატლის ანგელოზის სახე მიიღოს და ისე გამოგვეცხადოს ისე გველაპარაკოს როგორც ნატლის შემოწილი ანგელოზი. დაუწყებდა ხოლმე ლაპარაკს. ეს ეუბნება, აი შენ როგორ ახარ ეხლა ანგელოზიო, მე ღმერთს ველაპარაკებ და შენ რომ ღმერთთან ლაპარაკ, თავი განები და მე დამელაპარაკებ. აი როგორ ახარ შენ ღმერთთან გამოგზავნე. შენ ღმერთთან გამოგზავნე, შენ ხარ ღმერთის მოწინააღმდეგე. ნახეთ როგორ პასუხს აძლევს და გამოსტილი მამა. ამთქა თუ მოვიდოდა, გამოურთელი პირდაპირ შედიოდა მასთან დიალოგში, თაყვანისცემდა და ერთი რამეა, აღსანიშნავ რომ ეშმაკი ძალით ადამიანში ვერ შეხვდეს. ეშმაკს ძალით არაფრის გაკეთება არ შეუძლია. არც ადამიანის შეცნა არ შეუძლია. გაწვდის აზრს, აი აიტაც ეს აზრი, აყვები, აყვები, აყვები და აყვები და ჩავარდები ორმოში. თუ ეს აზრები მოიცილე, ის ძალით ვერაფერს ვერ გიცავს. ღორებშიც კი არ შეუძლია შეცვლა თუ ღმერთმა მის უფლება არ მისცა. ამიტომაც არის წმინდა მამები რომ გეუბნებიან ცოდვას გამოშთოთ გაგიშთოთ რომ ცუდია ჯობია წუჩივე ამოძირგო. ცენარე რო ამოდი სანამ პატარა ბალახია ორთიც მოკიდებ და ორთიც დამოკიდებ. ცოტა ხანი თუ დაასრულე მე უნდა მოტეხო, თოხით მოტოხნო. თუ დააცი და ხედ გადაიქცა უნდა მოჭრა, მოთხარო, უნდა ეჯაჯგურო ეს ამოძირგო ეს არაა. ესე არის სულიერებაშიც. ცოდვა შემოეთვარა სათავეში თუ აღკვეთავ მას, უფრო ადვილია მასთან ბრძოლა. აი წმინდა მამები აი ესე სათავეშივე კვეცავდნენ ამას ყველაფერს და ესეთ პასუხს აძლევდნენ ბოროტსულებს. თუ თქვათ ეს ბოროტი ისევ აგძელებს მასთან საუბარს და ეუბნება რომ აი მე ღმერთთან შენთან ღმერთმა შენთან გამოგვამგზავნა შენი ლოცვა ისეთი სათნოა რომ პირდაპირ ზეცაში ადის და შენ ხარ რაც და ესე უნდა და შენ ეთქობა მისამართი შეგეშალა სხვასთან გაგაგზავნე და შენთან არ გამოგაგზავნე და მე ისეთი ცოდვილი კაცი ვარ ღმერთ შენთან როგორ გამოგაგზავნე და შენ აი ესეთ პასუხებს ერთთან გამოსტილი მამა წმინდა მამამ ჩვენმა შეუღმელმა ეს ყველაფერი გაიარა. ყველა ეს ეტაპები გაიარა წმინდა იოანეს დედაძნელის ხელში. 20 წელი სირიაში, შემდეგ საქართველოში გადმოვიდა ზედაზენზე, მის გარშემო წმინდა მამები იყვნენ და აი ესეთი სწავლები ეს დიდი სულიერი ბრძოლები გაიარეს. და უკვე ამის შემდეგ, როდესაც 12-ვე მამა ვინც არიან დიდი მამები ასურელები, მათი ლოცვები ღმერთმა დაუფარა და შეგვიწყალოს. გაიშალა მთელ საქართველოს და სხვებს დაუწყეს ამისწავლება. დაარსეს მონასტრები. თითოეულიდან ნახეთ როგორი და მიდგომა ქონდა ჩვენ წინაპრებს ჩვენგან განსხვავებით. ჩვენ ყოველას ქალაქში მინდა ყოფნა. ქალაქში აშენებენ მონასტრებს. მონასტრს ქალაქში ავად. მონო ზონო რასტიშო. მონო მარტო ყოფნა. მარტო სადუნაი მონკუთხეში.
Zogirti ikandets binis ko dumarebashe shua kalakshi ta. Tuk dumareba ginda. Shua kalakshi da bazarshi ki aruna yo. Dumareba ona tsakhvida tsalki. Isi tsanyam didi gaqvetilebis she. Ekhla patara bavshro tipirnamze dasva. Zalyan kayo tipirnam strapa daprebs. Tbilisda Moskovshi utsma chakh. Avadashi patara bavshro. Tai. Es qolapena ki kayo na ramachirdeba monosnuri skola. Ну диди грамостили мамы, რომელიც ათონზე არის უცვეტად, რუსეთშიც არის უცვეტად, იყო მონასტრების საცივი. ეხა ჩვენთანაც დაიწყო ამის რაღაცა სწავლება, პირველი ნაბიჯები იდგება, მაგრამ ძალიან რთული საქმე. წმინდა იოანეს ზედაზნელი ჯერ ისიც შეუღმში მოღვაწეობდა, ჯერ ზედაზნელზე მოღვაწეობდა, მერე შეუღმში გადავიდა სარკინეთის მთები კვირმატილს. თავისი წმინდა ლოცვებით იქამდე მივიდა მისი სულიერის ამ ყველა ეს ძოლები გავლილიებთ. ეხლა იქ რო გავუშვა გამოვხდეთ კაცი გაგიშთა. ან თავს მოიგლოს და ყველაზე კაი ვარიანტი იქნება თუ მიატოვებს იქორო და დაბრუნდება გადარჩება მაინც. თუ აქ კიდე ვიღაცა ნახავთ, თორე შეიძლება დაღუპოს პირდა ნოროდ. რა თქმა უნდა თუ მარტო იქნა, თუ გამოვხდილი მოძღვარი ექნა, ეს დიდი ღვაწლია და დიდ სულიერ სიმაღლეებსაც მიაღწევს. როგორც წმინდა მამა აკეთებს. აი მამაშიო თავისი მოღვაწეობით ჯერ იქ ისეთ სულიერ სიმაღლეზე ავიდა რომ მართლა ღვთისმშობელი და იოანეს ნათლისმცემელი გამოეცხადა ესა უბრალოდ და ეს მანუცო და ეს მართლა ღვთისმშობელია და იოანეს ნათლისმცემელი არის გამოუცხადა კაც შეიძლება გამოეცხადოს ღვთისმშობელის სახით ნათლისმცემლის სახით ეშმაკი და ეგონოს რომ მართლა ისა აი ხა ლაპარაკობენ კაიროში ზეითუნის უბანში ღვთისმშობელი გამოცხადა და კოპტების მონოფიზიტურ ტაძარში კოპტებთან ღვთისმშობელს რა უნდა შეჩვენებულები და დაწყევლილები არიან მეოთხე მსოფლიო კრებაზე მონოფიზიტები მეხუთე მას დაუმატა მეშვიდე მეექვსე და მეშვიდე მართლმადიდებლობის ზემზე ყოველ წელს ანათემას გადაცემა ღვთისმშობელს რა უნდა ეს არის ეშმაკი რომელიც ატყუებს ამ ხალხს და გონიათ რომ ზეითუნის უბანში კაიროში კოპტებთან ღვთისმშობელი გამოცხადა მიხვდით რა დღეშია ეს ალკე საუბრის თემა ამაზე ალბათ ალკე ვისაუბრე. ერთხელ გადაცემა იყო ტელევიზორ სინესთაზე წავიდნენ მოსალოცნედ და სინესთვის ნადერ კოპტების იმას გადმოცემა ღვთისმშობელი და რეშმაკი ატყუებს ხალხს. ჯერ კოპტური სარწმუნოებით კაცის მონოფიზიტური სარწმუნოებით სამოთხეში ვერ მოხვდება კაცი. იმიტომ რომ ქრისტეს შეურაცხყოფლები არიან, არასტორაფის მანდებლები არიან. სწორედ ამ მონოფიზიტობის წინააღმდეგ და გამოგზავნა ღმერთმა ღვთისმშობელმა იოანეს ზედაზნელზე 12 ასურელი მას რომ ეს არასწორი სწავლება მონოფიზიტურ კრებას ეფესოს კრებას ავაზაკთა კრება ქვია წარმოიდგინეთ ოფიციალურად ავაზაკთა კრება ქვია მართლმადიდებელ ეკლესიაში ხოდა ამიტომაც დიდი მოძღვარი გჭირდება რომ ეს ხილში არ ჩავარდე არ მოგატყოოს ეშმაკმა თავის გამოცხადებებით რო გამოცხადებებით ხილვებით არ მოხილოს და ხილში არ ჩავარდე და არ დაიღუპოს აი. როდესაც ადამიანი გადმოვარდება პირველი სართულიდან და პატარაკი და შეფეხი იძულა თუ გადმოვარდა მეორე სართულზე კისერი მოიტეხოს და ბაქტეს. ამიტომ რაც უფრო სულიერად დიდ ხილში არის კაცი მისი დაცემა უფრო დიდია. დაუბრუნდა ჩვენ წმინდა მამას და მართლა შეუღმელს მრავალი ბრძოლებისა იქ ეშმაკი ეცხდებოდა, აშინებდა, დაეტოვებინა ეს ადგილი, ატყვევდა და ბოლოს მართლა ღვთისმშობელი გამოეცხადა უკვე როგორც ჯილდო მიიღო მართისაგან ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის გამოცხადება, იოანე ნათლისმცემლის გამოცხადება და შემდეგ მოხდა ისე რომ აქ მართლა დიდი მონასტერი აშენდა, იქ მეფე სარდალი ევაგრეც მასთან დაეყუდა და ისე დიდ სულიერ სიმაღლეს მიაღწია შეუღვიმელმა, რომ მას პირდაპირ გელი ცხოველები ემორჩილებოდა. და ჩვენ ბიბლიაში ვკითხულობთ, რომ როდესაც ადამი და ევა სამოთხეში ცხოვრობდნენ, მათ პირდაპირ ადამს ემორჩილებოდა ყველა ცხოველი უსიტყვოდ. ადამი იმდენად წმინდა იყო, რომ მას პირდაპირ ღმერთი ეცხადებოდა, ღმერთს ელაპარაკოდა პირისპირ. წარმოვიდგინეთ, ყველაზე წმინდა მოციქულებმა პეტრე, იაკობა და იოანე ფერისცვალების დროს ღმერთის პირისპირ დგომა ვერ შეძლეს და შეშინებულები პირქვე დაიხარნენ. რომელმა ჯარისკაცებმა ანგელოზის დანახვა ვერ შეძლეს, ღმერთზე არ ლაპარაკობდნენ.
ანგელოზი რო გადმოდი რო გადააგო რა გომიცას პირველი ცეცხლის გადმოსვლა ეს იყო ქრისტეს აფორს თუ განათდა ყველაფერი თავებრივი ცეცხლი ამის ყურება ვერ შეძლეს და როგორც მკვდრები დაეცემ უსულ წარმოიდგინეთ ადამი პირდაპირ ლაპარაკებოდა ღმერთს იქიდან წმინდა იყო დაცემამდე აი რომ და მთელი ცხოვრება მას ემორჩილებოდა როდესაც წმინდა მამები ზოგიერთ ისეთი სულიერ სიმაღლებს აღწევენ რომ ადამი მიხდებიან მაცხოვრები ემორჩილებიან სერაფიმ სამლო დათვი ემორჩილებოდა იონეს ზედაზნეს დათვი დავით გარეჯელთან ირემი მოდიოდა და პირდაპირ წველიდა და ყვებავდა ირემი ილიას თესლითა ყორანი მოდიოდა საჭველი მოქონდა იგვე შეუღმელთანაც საჭველი მოქონდა ცხოველებს და მის ხორებაში ესეთი რამე წერია როდესაც მონასტერი გაიზარდა და იქ ჯოგი ყავდა მონასტერს სახედრები ჭირდება და სამშობლის წარმოების შენებისთვის ზიდვისთვის გელი შემოეჩვია ამ ჯოგს და გლიჯავდა და ჩავდა საქონელს და ილოცა და უთამაღდა ისე რომ იესო ქრისტეს სახელით მიცეს ხა შენო როგორც ცაღლიო მეცხვარე დაუწყდი დევნას და ამით დამწესავ და ეს გელი დაძდებდა და მწესავ როგორც მეცხვარე ცაღლი არას გერასიმე იორდანელმა ესე უბრძანა ლომს და ესე იქცეოდა ლომი პალესტინაში წყალი მოქონდა მდინარე იორდანე ანუ დიცული სიმაღლეზე როდესაც ამის ამდენ მაშინ ხდება ესეთი რა და ბოლოს წმინდა მამა შიომღვიმელმა მანამდე არ ნახული ღვაწლი აიღო ეს მონასტერში რო არის გასაგებია ცალკე რო ცხოვრობდა გასაგებია იყო ღვაწლი ესეთი რომ მესვეტეობის ღვაწლი იყო აი ავიდოდნენ მაღალ თაზე სვეტზე აი სიმონ მესვეტე 48 სიმაღლის კლდე იყო სვეტი იყო რაღაცა სადაც იყო და 10 კვადრატული მეტრი არის 10-10 აი ცხოვრობდნენ ესეთი სვეტი არის კაცხის სვეტი 10-10-ზეა, ну 10 კვადრატულ მეტრში რა უნდა აკეთო, წარმოიდგინე. ერთმა კაცმა 10 კვადრატულ მეტრში რა უნდა აკეთო? მაგრამ იქ ნახე, აპანაკება, ყინვა, ქარია, წვიმა სულ ახარდა. მაგრამ იქ მაინც რაღაცა იწვება შენ გარშემო. ხან ჩიტი გადაიფრენს, ხან თვარია და ვარსკვლავს უყურებ, ხან ჩიტი გალობს დილი ჭიჭიკებს, აგამოთი ჭიჭიკებს, ხან რაღაცა იწვება შენ გარშემო, წარმოიდგინე შეგვიმენ გადაკეთა. ღვიმე ამოთხარ და თავისი ჩავიდა ღვიმეში 15 წელი. როდის თენდება, როდის ღამდება? არც ჭიტი, არც პეპელა, არც ბალახი, არც ყვავილი, არაფერი არ იცვლება. შენ გარშემო წარმოგიდგენი ეს რა არის? და მთელი სული და გული პირდაპირ მიეცა ღვთის დიდებას. ეს წარმოუდგენელი რა. აი ეს შეძლო წმინდა მამა შეუღმელო და მისი ლოცვებით ღმერთმა საქართველოს უამრავი ხალხი გადაარჩინა. მეფეები პირდაპირ ინახავდნენ და თაყვანსებდნენ შიომღვიმელს და მის მონასტერს. სამეფო მონასტერი იმდენად დიდი იყო მადლი აქედან მომავალი. და თავის ესეც წმინდა ცხოვრებით, თავის წმინდა სული შევედრა უფალს და დღევანდელსა. დღეს არის მისი სასუფეველში გადასვლის დღე. მერთმა მისი ლოცვები დაგვდგა რომ შეგვიცხადოს. ჩვენა გვაქვს წმინდა შიომღვიმელის ნაწილები, აი ეგ ნახავთ. შუშის ქვეშ არის. მოთხოვით ახლა ხაც დავხატინებთ ალბათ წმინდა შიომსი და ცალკე ჩავაბზარებთ ამ სიწმინდებში. ახლა ესე გვაქვს წმინდა ნიკოლოზის ნაწილებიც ეგო და შიომღვიმელის ნაწილებიც. დღეს ნიკოლოზობასაც აღნიშნავენ. ნიკოლოზობა ამას მარკო რუსული ეკლესია აღნიშნავს. ფაქტურად დღევანდელ დღეს გაიტაცეს წმინდა ნიკოლოზის საფლავიდან წმინდა ნაწილები ბარელებმა ანუ ბარი ქალაქი იტალიაში მაგრამ აქ ერთი მომენტიც არის როგორც მე ესე ვფიქრობ რატო ხდება ეხლა რომ რუსები რატო ზეებ გასაგები ბერძნები ლოობენ ამ თუ დაკარგეს ეს მაგრამ თვითონ წმინდა ნიკოლოზის საფლავზე ისე ცუდად იქცეოდნენ ბერები მონაზნები არ პატრონობდნენ საერთოდ და ძალიან ისე უბიერად იქცეოდნენ ამიტომაც დაუშვა ღმერთმა და თან მეორე იყო იმ ადგილას მირონუკიაში სადაც მილში სადაც წმინდა ნიკოლოზის საფლავი იყო იქ უკვე ოსმალები არა სელჩუკები იპყრობდნენ ამას არაბები მუსულმანები იპყრობდნენ ამას და ფაქტიურად ამ ნაწილების გადატანენ სამხრეთ იტალიაში ბარში დღეს ფაქტიურად გადარჩენილია ნიკოლოზის საფლავი და აქ შეიძლება მოკიდო თაყვანისები თან ერთი რამ მინდა გითხრათ რომ სამხრეთი იტალია მე-13-ეს და 14-ეს საუკუნის ჩათვლით 1300-იან წლებამდე იყო მართლმადიდებლური.
სამხრეთ იტალიის მოსახლეობა რომის პაპს არ ემორჩილებოდა. გახსოვთ თქვენ სკოლაში გასწავლეთ რომის ღვთაებრივი იმპერია, ისტორიაში გასწავლეთ, გახსოვთ? საზღვრები გახსოვთ რომის ღვთაებრივი იმპერიის როგორ იყო? რომის ქვეშ გადიოდა საზღვარი და მიდიოდა შვეიცარია, ავსტრია, გერმანია, საფრანგეთი. სამხრეთ იტალიაში რომის პაპის იურისდიქცია არ ვრცელდებოდა. Ferrara Florencis unkreba ro tardeboda uni amitoma gadaitanes Ferrara da romel samkhretshi iqo chdiloetshi Milanshi pro samkhretshi zlieri iqo martmadeblebis gavlena da sarto samkhret italebis sva tipebi aria sarto sva khalkhi vits italiashi ernapo miugde su sva khalkhi da qaqana iria tbilisi gekuni da iseri chdiloet italiashi su sva khalkhi aria da izakhia ro samkhretshi erdznebis koloniebi iqo bevri და მართლმადიდებლობამ ამიტომ იყო რომ დიდი ხანი შემოინარჩუნეს მართლმადიდებლობა მე-13 საუკუნე მე-14 საუკუნე გრიგოლ პალამას დროს კალაბრიიდან რო ჩამოდიოდა მერი ვარლაამი და რო მიიღეს რატომ მიიღეს კალაბრი არის ჩეკმის ცხვირი იტალია ხო ჩეკმას ცხვირი როგორც არის კალაბრი იმიტომ მიიღეს ვარლაამი კალაბრიიდან ჩამოს რომ ეძახდა რომ მართლმადიდებელი ვარ თუმცა შეფარული კათოლიკე იყო ეს რო ვიცოდით ინფორმაციისათვის მერტვა გაკუთხოთ, მერტვა დაკუთხოთ. მერტვა დაგიფაროთ და წმინდა მამის შემოგვიმენის ლოცვებით. მერტვა შეგვიწყალოს. ბევედროთ რომ ჩვენი საცხოვრებელი თხოვე მიიტანოს უფლამდე მერტამდე და მერტვა მის ლოცვებით შეგვიწყალოს და ჩვენი ქვეყანა და ჩვენი სამშობლო გადაარჩინოს. შემოგვიმენის ყოველთვის მიმართავდა დავით აღმაშენებელი დიდი მოწესებით, გძალულებით ამარ მეფე საერთო წმინდა მეფები დიდი მოგზალებით ეპყრობოდნენ ამ წმინდა სავანეს და თვითონ წმინდას რომელიც პირდაპირ მეოხი იყო და ფარველი მეფეების და ხელისუფლების და წმინდა შეოსნოსობით ჩვენი ქვეყნის ხელისუფალს სწორად ემართოს ჩვენი ქვეყანა სწორი გონება მიცეს მერტვა სწორად მართონ ჩვენი ქვეყანა ამ განსასწრების ჟამს აი მომრავ წყალქვეშა რიფები რო არის მარჯანები რო წყალქვეშა გემი ხო იძირება რო არ ჩანს სურსია დაგებული ჩვენ ქვეყანა ეს სწორად გაეტარებინა ჩვენ ვილოცოთა თუ ისინი არ ექნება მაშინ ხები მოვიდნენ სწორად წარმართოს ჩვენი ქვეყნის ხოლმეს წმინდა შიო მოგვიმეს ლოცვებით გვერდთა დაგიფაროს და შეგვიწყალოს